ეს ჩემი გადაცემის სტუმარია ხალხისთვის მონატრებული მომღერალი და ჩემთვის მონატრებული ნათლია თამუნა ამონაშვილი, მეგობრებო, შევეგებო. მოგესალმები. როგორ გიკითხოთ? მადლობ ძვირფასო. შენ როგორ ხარ? კარგად, მეც მადლობა, კარგად. მონატრებული ნათლი. მონატრებული ნათლი კი და მადლობა რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში სტუმრად. თავი ისე იგზენი როგორც ნათლულის გადაცემაში, არ არის პრობლემა. უკვე გძნობ. როგორ ახართ? აბა რაშია? კარგად, მადლობა. ვიწყებ შემოქმედებით განვითარებას, ასე ვთქვით, გავაკეთეთ ახალი სიმღერა. და ძალიან მინდოდა რომ ჩემი ნათლულის გადაცემაში მოხვედრილიყავი პირველი პრემიერა. რა თქმა უნდა და ნათლულს ეგ გაუხარდა მხოლოდ და მხოლოდ და მიესალმა. ასე არაჩვეულებრივი ბენდის რო ტაშ დაგიკრას. რა თქმა უნდა, ეს ძალკე კიდევ დამატებითი პლუსია. ეხლა მინდა ვთქვა რომ ადრე არ დავდიოდი ისე ხშირად ეხლა პირობითად ხო თქვენთან ან თქვენ ჩემთან, მაგრამ სამაგეროდ როცა რამე დამემართებოდა მეუბნებოდნენ ზემოთ აიხედა ნათლია შენიაო და ასე რომ ეგ პრობლემა არ ქონდა. ესე იგი მე ზეცაში ვიყავ. ზეცაში იყავით, კი ბატონო. ჩვენი ახლა ჩვენი შინაურული საუბარი ახლა გადავდოთ. მე ვისაუბროთ უფრო დეტალურად გადაცემის მიღმა. ახლა მინდა მუსიკალურ კარიერას შევეხო. ანსამბლ ივერიაში თოვლის ბებოს როლი ითამაშეთ პატარა ასაკში. ხო, პატარა ასაკში, ხო 17 თუ 18 წლის ვიყავი, ყველაზე ახალგაზრდა ბებია სოფლიოში და პირველად ძალიან გამიჭირდა სხვათაშორის გადამეხარშა ეს რაღაც სათვალი გამიკეთეს, ნუ ეს თეთრი კაბა ულამაზესი რა. მაგრამ იცი ძალიან რო გითხა, გამიჭირდა, არ გამიჭირდა, იმიტომ რომ თვითონ მიუზიკლია, ეხლა არის ყო ეს ისეთი სერიოზული როლი. ხო, მესმის, მაგრამ ეს ის ადამიანებთან ერთად ეხლა ხო, ნუ გენი, არ ვიცი, ეს ივერია იყო ჩემთვის ყველაფერი. ჩემი დიდი სკოლა, ჩემი მეორე ოჯახი და საერთოდ ყველაფერი. ბატონო, ამბობ. 90-იანების თემასაც მინდა ახლა რო შევეხოთ, დამუნა. მაგ პერიოდში შუქის ჩაქრობის გარდა კიდევ რა უცნაურობები ხდებოდა კონცერტის დროს? თუ შუქი რო ჩაქრებოდა, მე ხდებოდა უცნაურობები თუ ხდებოდა? 90-იანებში ეს სიმღერების კასეტა, რომელიც გამოვიდა, შენი კასეტა, გაყიდული უფრო მეტია თუ მოპარული? სხვადასხვაორის ალბათ მო, იმიტომ რომ მაშინ იმდენად თავისუფლება იყო მოპარულში. თავისუფლება მოპარულს. აი განუკითხაობა იყო, ვინ სად, როგორ, არავინ არ იცოდა და ალბათ შეიძლება მოპარული უფრო მეტი დაგეთანხმები. ეს რო იქნებოდა ეს თამუნა ამონაშვილის კასეტები, იგი ვაფშე ხო ხოდადიოდნენ ხოლმე რო პირიდნენ. პირველი ალბომი, მეორე ალბომი. თქვენი ჰიტები, სიმღერები ახლა კიდევ ჰიტდება ხელ მეორედ. ისე მღერიან. კი, კიდე ეს გეოს დამსახურებაა ძალიან დიდი. ანუ და გოგოებს. აი შენ მოხდი მერთად ერთ გადაცემაში, სადაც ჰიტდება გელაბო. მადლობა გელა, რომ გააცოცხლე ეს ძველი სიმღერა. ახლა გელაც რო გაგვაცოცხლებინა ცოტა, თვითონ სიმღერებს კი აცოცხლე. აუ, შეგენაცვალე, კარგია, მხნედ არის ჩვენი გნულიკა. ძალიან მიყვარს ვარჯიში და ვცდილობ ხშირად ვირბინო, მაგრამ არ გამომდისო. აჰა. ესეთი რაღაც გაქვთ ნათქვამი? მართალია? ეხლა არ გამომდის, თორემ ზოგ და მთელი ცხოვრება ვარჯიშობდა, ალბათ იმიტომ არ შენარჩუნა. კი ბატონო. მე ხა ვარჯიში მინდა და არ გამომდისო, ეხა ვარჯიშია. მე ვიცი ერთი 10 მომღერალი, რომელსაც სიმღერა უნდა და არ გამოსდის. ხო და ასე რომ პრობლემა ვარჯიში მე მგონი ნაკლებად პრობლემატური. ისე რა, მეორე რამე ცხოვრებაში რომ გინდა და არ გამომდის. თავარია გინდა. ო, თავარია მონდომება. კი ბატონო. კი ბატონო, აუცილებლად გარწმუნებული ვარ, ეგრეც იქნება. ეხლა ახალი ჰიტი, რომელიც დღეს ჩემთან უნდა პრემიერა შედგეს, დავაანონსოთ, სანამ მომიწევთ. დავაანონსოთ, ეს არის ცირაბზიშვილის არაჩვეულებრივი ადამიანის და კომპოზიტორის სიმღერა. რაღაცა ჩემეული სიმღერა, ჩემი, მე როგორიც მიხდება და მე როგორსაც ვიმღერ, მე რომ ვურწგლები დამაყრის, ნუ ესე იგი და თითქმის ყველა სიმღერა სასიყვარულოა. სხვანაირად მე არ შემიძლია თუ იქ სიყვარული არ არის, ესეთი მღერა რაღაცა ესეთი სიმღერების უბრალოდ მე არ შემიძლია, თორე ზოგადად ყველა სიმღერა კარგია, გააჩნია თემას, ხო? და ამიტომ ნუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ისე ტკბილი, თბილი და ჩემეული სიმღერაა.